მოგესალმებით ყველას. Ადამიანურად მათ შეეძლოთ დაახლოებოდნენ. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ 2016 წლის ბოლოს 2017 წლიდან გადავიდეთ სრულად საკონტრაქტო პროფესიულ არმიაზე. Amastan ertat, am წლების განმავლობაში გაიზრდება თვითონ რეზერვის სისტემა და ჩვენ გვეყოლება სამი ტიპის რეზერვი, ეს იქნება საბრძოლო რეზერვი, ტერიტორიული რეზერვი და სამოქალაქო რეზერვი. Ჩემი აზრით, მნიშვნელოვანია, რომ პროფესიული არმია სრულად შედგეს ჩვენს ქვეყანაში. Დღეს უკვე 75% პროფესიული არმია გვყავს, მხოლოდ 35-30%-ია, 25% დარჩენილი უპროსწორედ წვევანდელების. Ეტაპობრივად გათვლილი გვაქვს, როგორ შევამცირებთ, გასაწვევი ვადა უკვე წარდგენილია და შემცირდება 15-დან 12 თვემდე და შემცირდება ასევე წვევანდელთა, გაწვეულ წვევანდელთა რაოდენობა. Საქართველოს ჭირდება პროფესიული არმია. Საქართველოს ჭირდება პროფესიული სამხედროები. Მე სიამაყით მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც რეკრუტირება გამოცხადა თვენახევრის წინ, უკვე 4000-ზე მეტი მსურველი მოვიდა. Საქართველოში ჯარში პროფესიულად მოსამსახურეთა რიცხვი იზრდება, ამიტომაც არის ჯარი და თავდაცვის სამინისტრო სახელმწიფო უწყებებიდან ყველაზე მაღალი ნდობის მატარებელი. Ასე რომ ნაკლებობა ჯარის შევსების ნამდვილად არ იქნება და ეს მიუღებელი არგუმენტია ჩემთვის. Გარდა ამისა, ყველა მოქალაქეს არ აქვს შესაძლებლობა სურვილი მოწოდება, რომ იყოს სამხედრო, ამიტომ ჩვენ ძალი ჯარში არავინ უნდა წავიყვანოთ, მათ ექნებათ სხვა შესაძლებლობა ქვეყანას გამოადგნენ თავისი პროფესიით და თუნდაც სოციალური, ასე ვთქვათ, აქტიურობით. ჩემი ამოცანა არის, რომ შეიქმნას პროფესიული არმია 2017 წლისთვის, ამას წარმატებით განვახორციელებ. ეს არის ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად. Კომისიამ დაასრულა მუშაობა ინფრასტრუქტურის შესწავლის, ეს გადაეცა ამ კომისიის დასკვნა ფინანსთა სამინისტროსაც, პრემიერ-მინისტრს გავაცარით და აუცილებელია პრემიერ-მინისტრიც ესე ფიქრობს, რომ გამოიღოს დამატებითი თანხები, ის რაც ბიუჯეტში არ არის გათვლილი, რომ დავიწყოთ პრიორიტეტულად ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, რომ ყველა სამხედროს ჰქონდეს შესაბამისი ადგილი, სადაც ღირსეულად ჩაატარებს წვრთნას, ღამით დაიძინებს, ექნება შესაძლებლობა კარგი კვების და ასე შემდეგ. Სუფთა გარემოში, მე გუშინაც ხონის საარტილერიო ბრიგადა მოვინახულე, შემდეგ კვირაში გეგმავ დარჩენილი ბაზების მონახულებას დასავლეთ საქართველოში და გავაუმჯობესებთ უკვე ინფრასტრუქტურას წელსვე და აქედან გამომდინარე თანხებიც ამაზე ექნება დახარჯული. მე თავიდანვე ვივარაუდე, რომ ეს შეთანხმება ზოგადად ორ ძალას შორის შედგებოდა, რა თქმა უნდა კარგია, რომ შედეგად მივიღეთ ის, რაც ყველას გვინდოდა, რომ ესეთი ფუნქცია პრეზიდენტს ავტორიტარული აღარ ექნება, ეს არის მისასალმებელი, თუმცა ასე შემიძლია ვთქვა, რომ მომავალში ძალიან ბევრი საკითხი იქნება, რომელიც სადაც დაშირდება ორპარტიული უმცირესობის და უმრავლესობის მხარდაჭერა, ისეთი როგორც არის უსაფრთხოების საკითხებზე შეთანხმება. Მე ძალიან გამიხარდა, რომ რამდენიმე კვირის წინ მიღებული იქნა რეზოლუცია საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებზე. ეს არის პოლიტიკური ცხოვრება. პარლამენტში სავარაუდოდ პრეზიდენტი მომავალ კვირას მივა. თქვენ პირადად, როგორც მთავრობის წარმომადგენელი, მიბრძანდებით თუ არა ტრადიცია იყო, რომ მთავრობის წევრები ესწრებოდნენ საკანონმდებლო ორგანოში ყოველკვირ აღარს? Მომავალ კვირას არ ვიცი, თუ მოსაწვევი მოვა, რა თქმა უნდა, და არ ვიქნები სხვა რაღაცით დაკავებული, წინააღმდეგი არავარ რომ მივიდე.